გორის მუნიციპალიტეტის მერია ხანძრით დაზარალებულ ოჯახებს დახმარებას თავაზობს, როგორც უწყების სოციალური და ჯანდაცვის სამსახურის ხელმძღვანელი ჩვენთან საუბრისას ამბობს, თითოეულ ასეთ ოჯახზე ადგილობრივ ბიუჯეტში 6,000 ლარია გათვალისწინებული. იანვრიდან დღემდე კი დახმარება 6 ოჯახს გაეწია. დიანა ბერიძის თქმით, შესაბამისი დოკუმენტაციის წარდგენა ბენეფიციარებს გორის მუნიციპალიტეტის მერიაში შეუძლიათ. მოკლედ, გორის მუნიციპალიტეტის მერიას ხანძრით დაზარალებული ოჯახებისთვის აქვს დახმარება. ეს არ აღემატება 6,000 ლარს, ანუ 6,000 ლარს გასცემს. შესაბამისი დოკუმენტაციის წარმოდგენის შემდეგ ოჯახი მიიღებს აი ამ დახმარებას. მუნიციპალიტეტი გაუწევს ამ დახმარებას ოჯახს. იანვრის თვიდან გვაქვს გაწეული დახმარება რამოდენიმე ოჯახს, დაახლოებით 6 ოჯახი არის, ორი ოჯახი არის განხილვის პროცესში. ბიუჯეტი გვაქვს 6,000 ლარია, როგორც გითხარით, თითო ოჯახზე და დაახლოებით გათვლილია 20 ოჯახი სავარაუდოდ. თუ ვთქვათ, საჭირო გახდება დამატება, შესაძლებელია მოხდეს ამ თანხის დამატება.